Regionis საკანონმდებლო ორგანოს ახალი წევრების უფლებამოსილების ცნობიდან მეორე დღეს საკრებულოს იმ წევრებს, რომლებიც არჩევნების გზით უმაღლეს საბჭოში მოხვდნენ, წარმომადგენლობით ორგანოში უფლებამოსილება უწყდებათ. Რეგიონის მასშტაბით ასეთი 4 დეპუტატია: ბათუმის საკრებულოში ირაკლი ჭეიშვილი, გიორგი ცინცხილაძე და დავით თედორაძე, ხოლო ქობულეთის საკრებულოში ელგუჯა ბაგრატიონი. მათ ჩასანაცვლებლად კანდიდატურებმა შესაბამის ოლქებს უნდა მიმართონ. კანონმდებლობით საკრებულოს წევრის ჩანაცვლება თვითმართველობის ორგანოს არჩევნებისას პროპორციულ სიაში მომდევნო ადგილზე ყოფი კანდიდატით უნდა მოხდეს, თუმცა შეთავაზებაზე უარის თქმის შემთხვევაში პარტიას ცვლილებების შეტანის უფლება აქვს. უკვე ცნობილია, რომ ელგუჯა ბაგრატიონს ნაციონალური მოძრაობის სიის მომდევნო ნომერი გოჩა კაკალაძე ჩაანაცვლებს, რომელიც 2014 წლის თვითმართველობის არჩევნებზე ქობულეთის მაჟორიტარი დეპუტატი იყო. ვინ იქნება სამი ახალი სახე, რომელიც ბათუმის საკრებულოში შევა? ქართულ ოცნებაში ნინო ბურჯანაძე ერთიან ოპოზიციასა და პატრიოტთა ალიანსში გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. 28 ნოემბერს ჩაინიშნა უმაღლეს საბჭოს სტომა, შესაბამისად როგორც მოხდება როგორც უმაღლეს საბჭოს წევრის ცნობა, მეორე დღეს შემიწყდება კანონის შესაბამისად უფლებამოსილება საკრებულოში ქობულეთის. სიით მომდევნო შევა გოჩა კაკალაძე. ეს გადაწყვეტილება იქნა გუნდის მიერ მიღებული. ის იყო თვითმართველობაზე ქალაქის მაჟორიტარობის კანდიდატი, საკმაოდ აქტიური წევრი არის, კარგად იცნობს ქალაქის პრობლემებს, შესაბამისად იქნება ერთ-ერთი აქტიური და გამორჩეული საკრებულოს წევრი.